მოგესალმებით, მეგობრებო, მე ვარ ვატო გუნჯილია, თქვენ ახლა იმყოფებით ჩემს არხზე. პირველ რიგში აუცილებლად მოიწონეთ ეს ვიდეო და მოკლედ ძალიან მაგარ ქარს უყურებთ. ახლა უკვე ალმეი და კოპილოვი დაიწყო. Hey, what's up guys? What's up, brother? Hey, brother. Oh! Таджикистан ბაპეშ. ჩვენს მევთან ერთად მუინ გაფუროვი, ფარიდუნი აი ჩაიყვანა ახლა კაპილოვმა სხვათა შორის. ოუ, რა კარგი მარჯვენა შეახვედრა კაპილოვმა. და სავარაუდოდ აი ეხა როგორი ჩაქუჩები ურთხა. ონ კაკიშო ჟივო. კაკონტა გუდარი ნოგარას. He's crazy, bro. მოკლედ მოგესალმებით კიდევ ერთხელ ალეკოს აღიანი ჩემო გვერდა. ჩემო ძმა, გიგოცავალო გამარჯვებას. გამარჯობა, გია. სალამიერებს. ეხა ჩხუბობს კევინ ჰოლანდი. კევინ ჰოლანდს და მე რაც ერთი მენეჯერი ყავთ. საინტერესოა მოკლედ რას იზამს. Which guy win? I think Kevin Holland. კარი ხოსეაცი. ისლამი თუ გოლია? აიოკა. აა. სავარაუდოდ ისლამი. I think just you panic. Everybody got this. What do you think? I think it's not too late. Ramtoni Khan is already coming. I'm going to go to the hospital. I'm going to go to the hospital. I'm going to go to the hospital. He's pushing. Oh! What? Oh! Hey, that's a good one. I'm pressing. Opa! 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 No, no, no. Oh! I think... чу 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 се о holy shit no top no move როგორ უნდა მოიქცეს უნდა ჩატრიალდეს მაგრამ აკეთ ტული გასხდა მე ისე ხარ You support Costa? Yes, bro. He said hi to me 2 times in the UFC because of this. Oh, look at coach! Yeah. Coach, you know this coach? Sehudo coach. Yeah, Sehudo coach. Yeah. He's a good guy. He's so funny. No coach has been tortured the way he has been tortured. Sehudo's coach is here. Our brother. Chama. Chama. Where's Merav? Austrikland in Yosiva. Life is different, fight is different. Who like him? Huh? Sportsman or just... Sportsman, yeah. Sportsman, yeah. This strong? Yeah. Okay, we're gonna see now. I'm gonna let me hit the goal. I'm gonna hit the goal. I'm gonna hit the goal. Chris Curtis. Curtis იყავს ფეხში ერიკი. Brazilian Jiu-Jitsu black belt? Yeah, you do not know? I don't like Costa because he was stealing Merab's food and when someone steals Merab's food, I'm also hungry, bro. You remember I said to Costa? მაგდროს რა ზეფიქრო ხოლმე, ეხა ბოლოსო გაცხადებდი, რა? ავი, არაფერზე მე თქმა არ დაიწყო. ხო, ანუ არ მიყვარს ხოლმე რა, მიწელება ეს განაცხადები. უცებ შევიდა იქ. Muin, what about you think when they announce you? Yes. Why was it? Relax. What's on your mind when you fight, when they announce? For me, relax. You know, brother, I'm gonna go smash it. Why smash it, guy? Mag did not like Strickland.
About he asked massage something, yeah? And Strickland did not like also Magdi. Saddam Demirida technologia. Routes now it's going to be Strickland. Because it's 5 round, that's why they don't rush. Not to risk because it's first round. Sanda აგუდი ანუ ცენტრის დაკავებას არ სწრებს, იმენა მიყვება ხოლმე. ხო, მაგრამ კაია, ახლა მენელა პატარაობს იმას რა, დისტანციას. ანუ ჯერ რაღაც შეტევა არ გაუკეთებია. ხუბელოდება რა, რა მას მომის. ეს და კლაპა, სასპრესავს. Smart bro, no rush, no rush. ეს ტრიგონის რაუნდია. Oh, his leg, his leg. დისტანციას რა მაგრამ უზომავს ხოლმე ამ რამე? მარა კოსტას თითქოს რაღაცა ისე მუშაობს. ფრთხილობს. ხო, მარტო რომ არა შეულია სტრიგონს გაურაშოს და გაუთამამდეს ბოლოს. სუგეს უნდა იყოს. თორე. ყველას კი არა აქ მაგისისა დუხი. ეჩეხავს ბოლონდე. რომან. სტრიგონდის და რომანის სპარინგებს ხო უყურებდი სულ და ეხა ვაფშე არ უჩხუბია რა. პროსტო ეს შვიდად არის და რეალურად მეყვება. მაგრამ ჩხუბი რომ ანუ ხო იცი რა როჯაც შენს ხო გახსო, შენს ხო იყავი მაშინ რომანის და სტრიგონდის სპარინგებს ერთხი. ხო? თუ არა. თუ კი. მე მგონი კი, ხო. ანუ ეხა როგორც აფეთქდა სულ ესე შეხავს ხოლმე რა. პირველი ასე შვიდად რომ მეყვება მესამე რაღაც. ოო, good job. ფჭუცა ანჭკიანურად ეს სტრიკანდი რა არის, მაგრამ მიყვირს რა, მართლა გეუნებიო. Now I jump Costa, let's go. Now Costa will start risking I think because he lost 3 rounds. And he will try to hunt on KO. Now look at Strickland's pressure. His pressure is not as was like it's like 50-50 now. Look. Costa ალბათ უფრო აი ჩეხავაში ან ამაში თუ აყოლი მაშინა საშიში რა. აი ხა ძალიან ჭკვიანურად ემუშავება ჩემი ეს ტრიგონი. ესე ძიგა ხმარა სანახაობა ვაფშე არა. ოუ. მეგონი გაიგო რა თქვი. Final round. You ready guys? Let's go Sean. Let's go Sean. Costa, let's go. Let's go, Sean. I want to win. Punch, punch. I want to win my $11, Sean. Let's go. Ეხა კოსტა რამე შეstomას თუ დაუშვებს? ჩემი აზრით, აი სტრიკლანდი, აი პირდაპირ დააყავს რა, მე ეგრე მგონი. აი რამე ისეთი მომენტს ელოდებო თითქოს რა, სტრიკლანდი. ხო. He lost every round like Costa, I think. Strickland is working smart, but I can't say same about Costa. He needs to do something, a push or like he needs to risk now. Yeah. It's last 2 minutes and he needs to like rush and risk because he's gonna lose and that's it. Why he just go back, okay? He's gonna do something, yeah. რამდენმე კვირაში შეად ყოველდღე იყო ხოლმე თითქოს პიაში და მარტო თათებზე ურტყამდა, რამე არ მინახავს რა. ჭიდაობდა, რამე გამძლეობაზე, აი მარტო თათებზე ურტყამდა და всё. Show this. Yeah, like that. Push it now. Finishing. Let's go, Strickla. ხა რომანი სადღაც კუთხეში შეშას შეხავს უეჭველი დაძაბული რომანი თქო რა. მაგრამ არც უყურებს ოფში. სიმართლე გითხრა რომ მაგრად მომეწონა სტრიკლანდმა როგორც იჩხუა ხა რა. ანუ რომ თავარია მოიგო სანამ. ჭკვიანურად რა არისო ხა ეს ისეთი ჩხუბი რომ ბევრი რომ გაერისკა. აი, ხო რა, არც ისეთი კვეთრი აფეთქებია, ვიცი ეს ერთი იყო ეს მე ბრანდე რომში. ხო. და ბოლოს ხა ეს ბოლო წამები მოდიბარენ. ხო რა. ისიც მომას გაფიცე, ეხა ხო აქვს ხან არათ უყურებ რა. ანუ სტრატეგიულად ჩხუბს თუნდაც, აი მანამდე ვიდრე უყურებდი რა, თუნდაც ხა ეს ესეთი მომენტები. ან წარმოიდგინე ხა რამდენი ისეთ კაი მომენტი ქონდა სტრიკონს რეალურად, აი რომ მივარნილიყო, ანუ ამ ხელა რისკში იქნებოდა თვითონაც რა. ან მანდ ხა იმას ჩეხვაში ხო გაცვლებში ხო მაინც 50-50 ან ხელა რისკი. Costa 49-46 first round was Shot! Of course! Судья дал 46 Коста? What? Наверное, да. Мовидан товари бзолис черит. Дастин Порье, Ислам Махачев, Синаундек. Let's go! Ислам Махачев! Let's go, Дастин!
First round or second round? Kimura. Who? Islam. Islam? Wicked. Dustin Poirier is brother. Which one? I don't know which one, but Dustin Poirier is three or in third or four round, I think. Okay. Chaos. Islam. Yeah. I'm just a YouTuber, brother. I can say things like that. I get champion sponsor. Let's go. A video sayda se davde bagarvitsi. I respect your language, Georgia, English, Russian. Which subtitles I'm going to? Tajik language. Tajik. Oh. Tajikistan Bapish. Tajik. Kai mu akai Faridu Tajikistan Bapish. That's me. Akai Faridu. Çıkarı, brother. Sözüm, brother. Sözüm. Çıkarı. Çıkarı. Bu sözü. Sözüm. You have to say, I'm sözüm. Let's go, Merab. Shem. And Dustin Poirier. Fight, fight. Let's go, let's go. Oh, nice! Let's go! Go! Welcome. Ah! Yeah, watch out. See ya! Kimura! Good evening, ladies and gentlemen. I've controlled this. Did I directly on us 50 times? Oh! Oh! Kimura, let's go. No Kimura today. Kimura, smash. Where is he? Let's go, Dustin. Let's go, Dustin. No. Work. Nice. Work. Power. Good job. Хорошо, зацепил. Бля. Зашли много. Сейчас руку взял. Ele dá bolsa sem pegar. Daí swagger saw with her. It's only set category, alors magar mezolobi ar, bro, როგორი სანახაობრივი მეზოლები იქნება და აი მართლა დედას მსხოვარ. მაგიტო უნდა ორივე შემოება რომ დაუტრალო ფინანსი ამდენ კიდაობის ყურებით. მადლობა შეტანდას ბიჭებს PayPal-ის სპონსორობისთვის და მოკითხვა დიდი სიყვარული დამოუწყდა თქვა. წავიდა დასტი მიდი რა ძმებას გაფიცი. მიდი წამოუდექი. მიდი კაი ბიჭი, მიდი. აი ესე კაი ბიჭი. აი ესე კაი ბიჭი. მიდი. კაი ბიჭი, აი ესე მიდი. გუჯა. გუჯა. Let's go დასტი, let's go. Good job. More confident now. Good job. Аба расизам. Кайбичи. Мошорти кайбичи, кайбичи. Айс. Окей, сало. Let's go take down Islam. Yeah, especially in his exchanges. Grams is all the chips. Let's go Dustin. Ахатин чинан გამოვიდეს და დაუშვეს. Good job. No. Last 10 seconds, brother. Nothing, Dustin. Oh, apricot, work nice. Work cringe. Round 3, let's go. You see Dustin's face? He said, damn. Nice! Poirier. No. Go back. Yeah, nice. Let's go, one more takedown. Nice, come on. Let's go, takedown. Hands up. So, Islam начал двигаться. And let's go, Poirier. Now, Makachev goes take down 100%. Like that. Push it. Why? Good job. Nice body shot. Make him live. Good job, Poirier. Let's go. Good job, Poirier. Let's go. Nothing. This time he's gonna defend. Islam too tired, brother. Have you seen Islam tired like that? Ebli? Ekha giliotinaze unda tsaichiro simena da miachchus. Ara da. Ekha gadaqonas azriara, tsan daigleba, bolo tsavis ro gadaiqonis. Oh! Let me shot that.
Ой, ой, ой. No, man, nice. Let's go, let's go, let's go. Красавчик. No, no. Stand. Nice! Stand. Defend. He can punch. Punch. No, Красавчик, let's go. Всё. Yeah! Flip. Ара, магар гзула. Хорош бой. Не очень хорош бой. Ეგლე დაღესტანელების ერა გრძელდება რა, მაგრამ გამოჩნდება ადამიანი, ვინც ამ სტილს მოსპობს დიდი იმედი მაქვს მალე. Give me money fight. Hey Dana. Ignanze Damego. This guy from Georgia, eh? Yeah, he's our friend. Georgi. Მოკლედ დროებით გემშვიდობებით, მეგობრებო. მადლობას გიხდით, რომ გიყურებდით. არ დაგავიწყეთ ჩემი არქის მოწონება ამ ვიდეოს გამოწერა. ბატონი ალეკო საღლიანის გასაპორტო მოსაგზაში. სამაიხილი. მადლობა. კაი ბრძოლები. გული დამწნა, მაგრამ არა უშვის. დასვიზო. სპორტია, ყველაფერი ხდება. Brother, good luck to your next fight. Thanks so much. Let's go. Saudi. Muinazaur coming.